მოგესალმებით, ეს გადაცემა გვერდის აქცენტია. მე ჟურნალისტი თაკო ფეიქლიშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ ვისაუბრებთ სამცხე-ჯავახეთში არსებული კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლების შესახებ. მათი ნაწილის რესტავრაცია მიმდინარეობს, ნაწილი კი ამ დრომდე ელოდება აი ამ პროცესს და სავალალო მდგომარეობაშიც არის. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოში ამბობენ, რომ 2020 წელს რეგიონში 30-მდე სარესტავრაციო პროექტი განხორციელდება. კონკრეტულად რომელი პროექტები იქნება ეს და რა იგეგმება კიდევ მომავალში ამის შესახებ ისაუბრებს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი ბექა ბარამიძე. ბექა, მოგესალმები, მადლობა რომ ხართ. მოგესალმები, თქვენც მადლობა მოწვევისთვის, რომ მაყურებელს თუ მსმენელს მოუხდი ბოდიში, რომ ჩვენი დაგეგმილი შეხვედრა აქამდე ვერ მოხდა. ეს კი მზად ვარ თქვენ კითხვებს უპასუხოთ. კი ბატონო, ბევრი დრო არ გვაქვს, ამიტომ მინდა რომ ძალიან ისე შევეხოთ ყველა თითქმის ყველა ობიექტს, ალბათ ყველა ძეგლს, რომელიც ესე გვაინტერესებს. დავიწყოთ იმით, რომ ამ კვირას თქვენი მყოფებოდით რეგიონში და მოინახულეთ რამდენიმე ძეგლს, სადაც რესტავრაცია მიმდინარეობს. რომელი ძეგლებია ესენი და რა ეტაპზე ვართ? ის რა არის თქვენი ნათქვამი, აი ეს რაოდენობა 30-მდე ძეგლი, ეს აბსოლუტურად მართალი ციფრია. უბრალოდ აქ იგულისხმება, როგორც გასულ წლებში დაწყებული სარესტავრაციო პროექტები, რომელიც მიმდინარეობის რეჟიმში იმყოფებიან, ასევე წელსგან დაწყებული სარესტავრაციო პროექტები, რომელსაც თავიანთი განსაზღვრული ვადა აქვს. უბრალოდ უნდა ითქვას ის, რომ ჩვენ პრაქტიკულად სამცხე-ჯავახეთის რეგიონში სანახევროდ ალბათ ისეთი პროექტები, რომელიც მასშტაბურ პროექტებად განიხილება, უკვე დაწებული გვაქვს. თქვენთვის კარგად ნაცნობი კუმურდოს კათედრალის რესტავრაციის, აწყურის კათედრალის რეაბილიტაციის, მათ შორის ვანის ქვაბების, ვარძიის სამონასტრო კომპლექსი და ასე შემდეგ. უბრალოდ ჩვენ აქ მასშტაბზე საკმაოდ დიდ ყურადღებას გამომახვილებდით, ამდენადაც როგორც მასშტაბი სარესტავრაციო სამუშაოების დროის და ასევე ფინანსური რესურსების თვალსაზრისით ასევე მასშტაბურ რესურს მოითხოვს და ესეც გასათვალისწინებელი ფაქტორია. ხოლო რაც შეეხება შედარებით უფრო მცირე ტიპის რეაბილიტაციის პროექტებს, რომელიც დაახლოებით 1-2 წელიწადს მოითხოვს, ასეთებიც უკვე მრავლად არის და გულისხმობთ ამ ყველაფერს ცხადია ერთობლივად, როგორც სააგენტოს მიერ განხორციელებულ პროექტებში, ისე ფონდთან ერთად თანადაფინანსებითა და თანაორგანიზებით წარმართულ პროექტებს. ბექა, ალბათ შეგვიძლია რამდენიმე ძეგლი დავასახელოთ, რომელიც არის. მათ შორის ის ძეგლები, რომელიც ჩვენ ახლა ზუსტად აი მიმდინარე კვირას მოვინახულეთ, ეს გახლავთ ბიეთის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია, რომელზეც კომპლექსური რესტავრაციის პროექტი უკვე დაწყებულია და უკვე გამვლილი ეტაპი არის აი ამ ეკლესიის გაწმენდით სამუშაოები, სადაც უზარმაზარი მიწის ნაყარი გაიწმინდა და პრაქტიკულად უკვე გამოჩნდა ძეგლის არქიტექტურული იერი და სწორედ აი ამ გაწმენდით სამუშაოების საფუძველზე მომზადებული პროექტი წარიმართება რესტავრაცია. ამავდროულად გახდით სოფელ თისელში ორი ეკლესიის სარესტავრაციო პროექტზე, რომლიდანაც ერთი უკვე მიმდინარე წელს დასრულდება, გულისხმობთ ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ეკლესიას, რომელიც ჯვარგუმბათოვანი ტიპის არის და სამუშაოები თითქმის უკვე დასრულებულია და გუმბათის გადახურვის ეტაპზეა მისული და რჩება მხოლოდ მისი ეზოს გაწმენდისა და ელემენტარული მოწყობის პროვიზა სამუშაოები. და ამავდროულად მე პირდაპირ გეტყვით და ალბათ ბევრი თქვენი მსმენელი დამეთანხმება, როგორც დიდძველი სამცხეები და ჯავახები, ჩემთვის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სანუყარი და აი ესეთი გულთან ახლოს მდგომი ეკლესია, ეს გახლავთ ზემოთისელის ეკლესია, ეს გახლავთ მე-7 საუკუნის დარბაზული ეკლესია და მისი სამონასტრო კომპლექსი უთურესი არქიტექტურით და ულამაზესი ლანდშაფტით და ულამაზესი არქიტექტურული დეტალებით და სწორედ მისი გაწმენდის შემდგომ და ეს გაწმენდის პროცესით ალბათ ახლა მალე დასრულდება, უკვე დაიწყება უკვე მისი კონსერვაციისა და რესტავრაციის პროექტი, რომელსაც სავარაუდოდ 22 წლისთვის უკვე მთლიანად დავასრულებთ. ამავდროულად ისევ და ისევ უკუნდებით აწყურს, ისევ და ისევ ვიხსენებთ კუმურდოს ვარძიის გადარჩენის პროგრამის ფარგლებში. ჩვენ დარჩენილი გვაქვს კიდევ რამდენიმე ეტაპი, რომელიც კლდოვანი მასივის კონსოლიდაციასა და მის უსაფრთხოების კუთხით, მის გარკვეული აი უსაფრთხოების ნორმების ელემენტებით მოწყობა სიტუაციის
ცინებს ამოდროულად ვანისკვაბებზე იცით რომ ჩვენ დროებით დავხურეთ ეს ტურისტული საიტი ისე ესე უსაფრთხო ფანტაცმენა იყო ვანისკვაბებში გაძლიერებული სწორედ ამ გამოდაიწყო ფანტაცმენა იყო დაწებული სტრუქტურის აქტიური დეგრადაცია მიმდინარეობდა სწორედ ამ მიზნით ჩვენ ილიას უნივერსიტეტის კვლევის ჯგუფთან ერთად დავიწყეთ საკმაოდ ხანგრძლივი კვლევითი პროცესი რომელმაც უკვე მოხსნა გარკვეული შედეგები და გამოისახა უკვე ის კრიტიკული უბნები, რომელზეც ძალზედ აქტიური არის ფანტაცმენის პროცესი და სწორედ ამ მიზნით ჩვენ პრაქტიკულად ყველასთვის ის გამაფრთხილებელი მანიშნების გამოსავლეთ, რომ თითქმის არათუ ვიზიტორებისთვის, არამედ პილიგრიმებისთვისაც ამ კომპლექსზე შესვლა არის არარეკომენდებული და ფაქტიურად დაუშვებელი და ეხა თუმცა ბერები არიან სასულიერო პირები, ხო? იქნებ მათთვის ამბები საფრთხოა ეს. ბერები არიან, ისინი საკუთ სკურში არიან, მაგრამ ნუ ცხადია, მათ ჩვენ ვერ დაუშლით გადაადგილებას, რამდენადაც ისინი გაფრთხილებულები არიან, მაგრამ იმ მარშრუტს, სადაც აი ეს ასე ვთქვათ, უსაფრთხო მარშრუტია, სწორედ იმ მარშრუტით გადაადგილდებიან და მეტნაკლებად ისინი დაცულები არიან აი ამ საშიშროებისგან. ნუ ეს მათი კეთილენებაა, მაგრამ პრევენციის დონეზე ჩვენი საქმე იყო მათი გაფრთხილება. დაცვა მათი, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში 1-2 ბერის გარდა იქ გადაადგილება შეზღუდულია ნამდვილად. კი ბატონო. ძალიან კარგი, მოდი ახლა გადავიდეთ მინდა მუნიციპალიტეტების მიხედვით, სადაც რა აკეთებს თქვენი სააგენტო, შევეხო რამდენიმე ძეგლს, მინდა რომ ადგენი დავიწყოთ დააბასთუმნით. ცენტრალურ ქუჩაზე არსებული 18 ისტორიული სახლის რეაბილიტაცია უკვე დასრულებულია, მუნიციპალური მაგალითების ფონდმა გააკეთა ეს და თქვენ უნდა გააფორმოთ უბრალოდ ხელშეკრულება იმ ადამიანებთან, ვინც ცხოვრობს. აუცილებლად, ის რა არის, ჩვენი ინსპექციის სამსახური უკვე ჩართულია ამ პროცესებში. წერილობითი შეთქმობინებების საფუძველზე მათთან უკვე გაგზავნილია ჩვენი მოთხოვნა იმისა, რომ ყოველ პატრონობის ხელშეკრულებაზე თითოეულმა მესაკუთრემ უკვე ხელი მოაწეროს და ისინი ჩაერთონ პასუხისმგებლობის განხრით აი ამ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე მოვლა პატრონობის კუთხით. შესაბამისად ეს ვალდებულებები სამართლებრივად უკვე უახლოეს მომავალში იქნება განსაზღვრული და დოკუმენტის გამყარებული, ასე რომ პროცესი წინგველის, მაგრამ გარწმუნებთ, რომ ეს პროცესები ძალიან მალე განვითარდება და მათ სრული სამართლებრივი საფუძველი ექნებათ, იმისა რომ სახელმწიფოსთან ერთად მათაც განახორციელონ უკვე ზრუნვის აქტივობები მათ საკუთრებად. ბექა, ამ 18 სახლის გარდა აბასთუმანში, მაგალითად რუსთაველის ქუჩაზე არის კიდევ სახლები, რომელიც თქვენ სააგენტოს დაქვემდებარებაშია და ინგრევა და გრების პირას. დაქვემდებარებაში, კი ბატონო. და ამ მოსახლეები ამბობენ, ანუ ადგილობრივები, რომლებიც აქ ცხოვრობენ, რომ არაფრის შესვლა არ შეუძლიათ, მკედელი ენგრევა და ვერ აკეთებენ დამოუკიდებლად და ეს პროცესი უნდა მოგმართონ თქვენ, უნდა აიღონ თანხმობა, ძალიან იძელება დროში. რა შეიძლება ამ დროს გააკეთოს ადამიანმა, როცა მაგალითად ენგრევა სახლი და ის არის რაც უძრავი ძეგლის სტატუსი აქვს მას მინიჭებული. ის არის ეს საკითხი მარტო აბასთუმანს არ ეხება და თანხმებით ალბათ ამაზე ეს გახლავთ ზოგადი პრობლემა, თუ ესე შეგვიძლია წარმოვადგინოთ. რამდენადაც უშუალოდ მესაკუთრეებში არის რატომღაც ესეთი აქტიური განცდა იმისა, რომ მათ როდესაც არ გააჩნიათ რესურსი, სახელმწიფო ამ პრივ გადაუდებელი ვალდებულების სახით უნდა გამოავლინოს ინიციატივა იმისა, რომ უშუალოდ მათ საკუთრებაზე სარესტავრაციო თუ გამაგრებით სამუშაობები ჩაერთ. ნაწილობრივ ეს ესეც არის და სახელმწიფო თავის პასუხს თუ ინგრევა რეალურად უნდა გააკეთოს, ხო, გადაუდებელია. არ გაურბის, რასაკვირველია და ამისი გამოქვეყნება იყო სწორედ მუნიციპალური განვითარების ფონდის მიერ განხორციელებული ეს მასშტაბური პროექტი, რომელიც პირველ ეტაპზე შეეხო თუ ასწები 19 წელს, მაგრამ პროცესი გარკვეულწილად გრძელდება და არა ერთი, ასე ვთქვათ, აი ესეთი ფინანსური ინსტიტუტისგან არის ეს ინიციატივა გამოხატული ხდებით რაღაც გულისხმობ. უბრალოდ სახელმწიფოს გააჩნია თავისი გეგმები, თავისი პრიორიტეტები და სწორედ ამ გეგმის მიხედვით თავისი ფინანსური და ორგანიზაციული რესურსი და გამომდინარე ახორციელებს სწორედ ასეთ მასშტაბურ ეფექტს. მაგრამ ერთი რამე მე პროცესში გაიწელება, შესაძლებელია რომ ძეგლი ჩამოინგრეს, ხო, და დაზიანდეს პრომედას ვიდრე დაზიანებული. ამ კუთხით ჩვენ ვამბობთ, რომ ამ არ არის კონკრეტულად გამოხატული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ისე რა ქვია, დაცვის სააგენტოს პასუხისმგებლობა. ამ პროცესში თანაბარწილად არის ჩართული მოქმედი კანონმდებლობის დონეზე, როგორც ადგილობრივი მუნიციპალიტეტი და ამავდროულად თანაბარწილად არის პასუხისმგებელი უშუალოდ მესაკუთრედ.
და ნუ უგულებელყოფთ მესაკუთრის ინტერესს. მიუხედავად იმისა, რომ მას აქვს თუ არა საშუალება იმისა, რომ მისაკუთრებას მოუაროს, ეს მასი მისი წილი პასუხისმგებლობა მაინც რჩება. და მას მიუხედავად იმისა, რომ არსებობს თუ არა მოვლაპატრონობის ხელშეკრულება უშუალოდ მესაკუთრესთან გაფორმებული, არათავისუფლეს მოქმედი კანონმდებლობა იმ პასუხისმგებლობისგან, რასაც ის თავის საკუთრების წინაშე რა თქმა უნდა, უნდა მოუაროს და ეს არის მისი ვალდებულება. ვერაფრით ვერ დავეთანხმები მას მოსაზრებას, რომ სარეაბილიტაციო თუ გამაგრებითი ჩარევების შემთხვევაში პროცედურები იწელება სააგენტოსთან მიმართებაში. ეს არის მტკნარის უცხოა და ამაში ვერავინაირად ვერ გავიზიარებ მოსაზრებას, იმიტომ რომ საჭირო არის სათანადო პროექტის წარმოდგენა, პროექტი ძალიან შემჭირდებულ ვადაში გადის საბჭოზე განხილვას, ეძლევა რეკომენდაციები, კორექტირების თვალსაზრისით, თუ ესეთი არ დაჭირდა, მალევე გაიცემა ნებართვა ფიზიკურ სამუშაოებზე და თავისუფალნი არიან მათი რესურსების და მისი რა ქვია საშუალებების პირობებში განახორციელონ ესეთი გამაგრებით სამუშაო. საკითხი არის სხვაგვარი. თავის დროზე ისეთ რაშია საქმე, ჩვენ ამ პრობლემას ყველაზე მწირულად შევეხეთ მაგალთიანი სოფლების, კონკრეტულად კი სვანეთის მემკვიდრეობის ძეგლებზე. როდესაც მესაკუთრეს საწყის პროცესები არ აქვს გამოვლენილი სათანადო ინიციატივი იმისა, რომ იმას არქიტექტურულ ნაგებობას პირველად ნიშნებისას ხელ შეაშველოს და გაამაგროს, და მთლიანი პასუხისმგებლობა აქ არის დაუშვებელი, რომ იყოს სახელმწიფოზე გადატანილი. მე სწორედ ამაზე მინდა აქცენტი გავაკეთო, თორემ სახელმწიფო მე დამეთანხმეთ, რომ თავისი შესაძლებლობის პარგებში მე არაერთი მაგალითი მოვიყვანე ამისა, ნამდვილად საკმაოდ წლიდან წლამდე აპარტოებს ამ ფრონტს რეაბილიტაციისა და მათ შორის კონკრეტულ საცხოვრისებზე. არა მარტო აღმასრულებელზე და სხვა რაიონებზე, არამედ ზოგადად საქართველოში ეს პროცესები საკმაოდ აქტიურია, მათ შორის თბილისშიც და ასე რომ განუსაზღვრელად ეხლა ერთ და ორ წელიწადში ჩვენ ცხადია ყველა ამას რა ქვია ქონებას და იმას რა ქვია არქიტექტურას და ძეგლებს ერთობლივად ვერ მოვერევით, ეს არის თანმიმდევრული პროცესი, მაგრამ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ არის გამოსაკვეთი მესაკუთრის პასუხისმგებლობა. ისევე როგორც ადგილობრივი. თქვენ ამბობთ, რომ პროექტი გაგრძელდება და ამ ადამიანებს ექნებათ საშუალება, რომ საქართველოს არანაირად არ გამორიცხავს მესაკუთრის პასუხისმგებლობა. კარგი. მე ხა სხვა საკითხებზეც მინდა გადავიდეთ. ვარძია ხელთვისი ოლოდას UNESCO-ს ნუსხაში ამირების ოლოდას დათან დაკავშირებით ჩვენ ვიმყოფებით სანომინაციო ვარათის მომზადების წინა ეტაპზე, სადაც პროცესში ჩართულები ყავს საერთაშორისო ექსპერტები, მათ შორის ICOMOS-ის ექსპერტი ქალბატონი ლუიზა დემარკო, რომელიც ახლავთ მთავარი ექსპერტი და კონსულტანტი ამ მომზადებელი პროცესისა, რომლის ფარგლებში დინდება დაცვის ზონები, ბუფერული არეალები, მათი საზღვრები, დამცავი მექანიზმები, მართვის გეგმები, საკონსერვაციო მეთოდოლოგია, რომელიც უკვე და საკმაოდ დიდი ხანია, დაახლოებით 6 წელია ჩვენ უკვე ამ ეტაპებზე ვართ კონსერვაციის ნაწილში. როდესაც ეს მთელი პროცესი კონკრეტულად კი ვარზიასთან მიმართებაში თანხდება მსოფლიო წამყვანი საკონსულტაციო და სარესტავრაციო ინსტიტუციებთან და ამ შემთხვევაში მეტადრე ყველაზე მეტად იტალიურ ორგანიზაციებთან, ასე რომ ჩვენ ამ ხრივ გაცილებით უფრო წინ ვართ გასულები იმისათვის, რომ უკვე დავიწყოთ მზადება სანომინაციო განაცხადისთვის. ეს უკვე მომდევნო წლის საკითხია, სავარაუდოდ მომდევნო წელს ჩვენ ამ კუთხით უკვე მზად ვიქნებით, რომ ნომინაციის ბარათზე დავიწყოთ უშუალოდ მუშაობა და ეს ერთი საკითხი. თუმცა არის ერთი საკითხი, რომელიც ნომინაციაში წარდგენას უშლიდა ხელს, ყოველ შემთხვევაში ასეთი საუბარი იყო გასულ წელს სასტუმროს მშენებლობის, რომელიც ვარძიის ერთობლივ არჩევს. ეს საკითხი უკვე გადალახულია, ეს ხარვეზი უკვე აღარ არსებობს ამ პროცესში, მოგვლოდ მინდა და აღმენიშან, რომ როგორ მოგვარდა ეს საკითხი, იმიტომ რომ მეპატრონე, რომელიც აშენებდა სასტუმროს, ამბობდა, რომ მას არაფერი დაუზიანებია და არც გადაასწორებს ამ ნამჩვევარს. Ну, ეს მისი აზრია, საქმე იმაშია, რომ ჩვენი საბჭოს გადაწყვეტილებით მას ჰქონდა ნებართვა მხოლოდ არეალის გამწვანებასა და რეკრეაციულ მოწყობაზე, მაგრამ ეს ვალდებულება, განსაზღვრული ვალდებულება და ქმედებები საკმაოდ აცდა ერთმანეთს და ჩვენ მივიღეთ აბსოლუტურად დეგრადირებული ლანდშაფტი, რომელიც აღდგენის ვალდებულება ჯერ კიდევ გააჩნია მესაკუთრეს და ეს ვალდებულება აუცილებლად შესრულდება გაძლევთ პირობას, მაგრამ ის რომ პროცესი უნებართო პროცესი შეჩერებულია, ეს ფაქტია და ეს ხარვეზი უკვე აღარ დგას ამ პროცესში შემაფერხებლად.
მე უბრალოდ მინდოდა აღმენიშნა, რომ აი ამ წინა სანომინაციო ეტაპზე ჩვენ გვეხმარება ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს ქართული ოფისის პროგრამა ზრდის ზრდა, რომელიც თანადამფინანსებელია ამ პროექტისა და მათ მადლობა იმისა, რომ საკმაოდ აქტიურია თანამშრომლობა და ვიმოდოვნებთ, რომ სწორედ მათი თანამონაწილეობა გაცილებით უფრო დააჩქარებს და უფრო ეფექტურს გახდეს ჩვენ ცდილობებსა და ჩვენ ქმედებებს. კი ბატონო, ბექა მინდა კითხო მესხური ოდების შესახებაც, ოდა დარბაზების შესახებ. მესხური ოდების შესახებაც, ეს საკმაოდ უნიკალური საკითხია ჩვენს. სოფელ ჯობარეთში არსებობს ესეთი ოდა დარბაზი, რომელსაც აქვს. კი ბატონო, უძრავი ძეგლის სტატუსი. პრაქტიკულად მთელი აი ამ ადგილმდებარეობების მიხედვით ჩვენ საკმაოდ ისეთი დაან ისეთი აქილევსის კუსლი გახლავთ ოდები. ჩვენ წელს გვინდოდა, რომ ჩვენი საკუთარი შემოსავლებიდან გარკვეულწილად დაგვეწყო მათი სარესტავრაციო პროცესები, მაგრამ ისიც რომ გარკვეულმა გარემოებებმა პანდემიის სახით საკმაოდ შეპოპირდა, უბრალოდ ვფიქრობ, რომ ეს არ მინდა ისე იყოს ახმული, რომ სიტყვისთვის თქვით, რამდენადაც წლის დასაწყისში, როდესაც ჩვენ შევცვალეთ ჩვენ მუზეუმ ნაკრძალებში საფასო პოლიტიკა და პრაქტიკულად გავაორმაგეთ მომხმარებლის მომსახურების ფასები, ამაში ცხადი იყო, რომ თავიდანვე თქვით, რომ გარკვეულწილად უმეტესწილად ჩვენი შემოსავლების ლომის წილი უნდა მოხმარებოდა სწორედ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მიმდინარე საჭიროებებს და გადაუდებელ ღონისძიებებს და ახლობებით ჩვენ პროგნოზი ჰქონდა იმისა, რომ შემოსავლები, რომლებიც გასულ წელს სარეკორდო იყო ნამდვილად 3.700.000 ლარი შეადგინა, წელს უკვე გვექნებოდა დაახლოებით 7 მილიონი ლარი და ეს საკმაოდ ხელშესახები რესურსია, იმის აიმისოთ, რომ ჩვენ ამ მიმართულებით მედებები გაგვიაქტიურებინა, მაგრამ მივიღეთ პრაქტიკულად ის, რომ თითქმის ატროფირებული არის სამუზეუმო შემოსავლები და ჩვენ დაახლოებით რამდენიმე ათასზე გვაქვს ახლა საუბარი, როდესაც ორი მუზეუმ ნაკრძალის მაგალითზე ჩვენ აი ესეთ შემოსულობები დღეში დაახლოებით რამდენიმე ათეულობით ათას ლარი ხომ. მესმის, ანუ მუზეუმ ნაკრძალები და შემოსული თანხებით ოდა სახლების რეაბილიტაციას და რამდენ პანდემია იყო, ანუ ამის გამო არ არის იდეა რესურსი რომ მოხდეს ამ ოდა სახლების რესტავრაცია ან შენარჩუნება, იმიტომ რომ ინგრევა სოფო ჭობარეთში მაგალითად ინგრევა ოდა სახლების. მე მქონდა სტრატეგია გახლავთ შემდეგი. საბიუჯეტო დაფინანსების ნაწილი ჩვენ რაზმისკვლად გვაქვს განსაზღვრული, ეს უშუალოდ შეეხება პროგრამულ ძეგლებს, უმეტესად ეს გახლავთ საფორტიფიკაციო ნაგებობები, საკულტო ნაგებობები, არქეოლოგიური ძეგლები, მათ შორის საგანმანათლებლო მიმართულება, კვლევითი, საგამომცემლო და ასე შემდეგ. დანარჩენ ნაწილში რამდენადაც ეს სახლები წარმოადგენენ კერძო საკუთრებას, ხო? ამ კუთხით ჩვენი პრიორიტეტები ძირითადად იყო აი ესე ვთქვათ სტაბილურად სახეცვლილი და ჩვენ არაერთი პროექტი განხორციელებია ჩვენი საკუთარი შემოსავლებით. მათ შორის ამ ოდებთან დაკავშირებით გაქვთ განხორციელებული ეს. ოდებთან, ასაკვირველია, ოდებთან დაკავშირებით იყო ეს ინტერესი. გარკვეულწილად ამ პერსპექტივამ ალბათ ვარაუდობთ, რომ ერთი წლით გადაივადა, მაგრამ ეს პროგრამა, როგორც გითხარით, საკმაოდ მწვავე პრობლემაა, ერთ-ერთი მწვავე მიმართულება ჩვენს ყოველდღიურ საქმიანობაში, მაგრამ გარწმუნებთ, რომ ინტერესს არ ვაკლებთ. იმედი მაქვს, რომ მომავალ წლისთვის მაინც იქნება გათვალისწინებული, იმიტომ რომ ეს ადამიანები, რომლებიც ხორობენ საროში, ხიზაბავრაში, ვალეში, ჭობარეთში და რომელსაც არ შეუძლიათ ეს ძალები, აღარ ფინანსური მდგომარეობაში. იმიტომ რომ არაერთი კარგი ანალოგია იმისა, როდესაც მესაკუთრის ინტერესი საფუძველზე არაერთი მესხურიო და აღდგარა და გარკვეულწილად საკმაოდ აქტიურად დანიშნულება მიცემია აი თუნდაც ეთნოგრაფიულ ეთნოგრაფიულ თვალსაზრისით, ასე რომ მაგალითები მისაბაძი საკმაოდ მრავლად არის და სახელმწიფოს როლიც ცხადია მნიშვნელოვანია, მაგრამ აქვე ისევ მესაკუთრის როლიც იკვეთება. მესაკუთრის როლი რა თქმა უნდა, მაგრამ მათ არ შეუძლიათ ამისი აღდგენა და მოუკიდებლად ალბათ თქვენი როლი უფრო დიდია, იმიტომ რომ ეს არის უძრავი ძეგლის სტატუსი. მესაკუთრე ვეღარ იყენებს ამას. თანაბარწილად არის განსაზღვრული პასუხისმგებლობას და მონაწილეობის როლიც. კი ბატონო, ალბათ სანამ გავსაზღვროთ იქამდე არ ჩამოინგრევა და არ დავზიანდები ჩვენი ძრობა, არ დაგვიგულია გარემოებები, მაგრამ ეს რეალობაა.
კი ბატონო, კიდევ ერთ მემკვიდრეობაზე მინდა გითხრათ, მუსლიმური მეჩეთების შესახებ, რომლებიც უძველეს ისტორიული მეჩეთებია, ულამაზესი არქიტექტურა, ძალიან ლამაზი ჩუქურთმები და საყურადღებო და ოლთის მეჩეთების რეაბილიტაცია იგეგმებოდა 2017 წელს და ანონსდა თქვენ მიერ საპროექტო სახელმწიფო დოკუმენტაციაც უნდა მომზადებულიყო, თუმცა რატომღაც უცბად შეწყდა ამაზე საუბარი და რაღაც რეაბილიტაციაც არ მოხდა, უკვე მესამე წელი მიდის. რა მოხდა? რატომ ვერ ხერხდება ამ მეჩეთის რეაბილიტაცია? ეს მეტეოლი პრობლემა აქ რამდენადაც მე ხვდები და ალბათ ნაკლებად საინტერესო ჩვენი მსმენელისთვის პროცესუალურ საკითხებში უბრალოდ გეტყვით რომ ჩვენ გათვალისწინებული ჰქონდა ქართული თურქული თანამშრომლობის პროგრამაში ის რომ აი კონკრეტულად ეს ძეგლები თურქული მხარისთვის შეგვეთავაზებინა როგორც საპირწონე იმ სარეაბილიტაციო პროცესებისა, რომელსაც ჩვენ თურქულ მხარესთან ერთად უკვე თურქეთის ტერიტორიაზე ქართული რელიგიური კერების და ისტორიული კერების რეაბილიტაციის კურსით გეგმავთ, კონკრეტულად პირველ რიგში ამაში გულისხმობ ოშკის კათედრალს, მაგრამ ნუ პროგრამა რატომღაც მოხდა ისე, რომ საკმაოდ შეფერხდა თურქული მხარის ინტერესიც აშკარად ესეთი გამოხატული ამ ძეგლების მიერ ჯერჯერობით აი ესე მკვეთრად გამოხატული არ არის. მთელი რიგი ქმედებები არის გადასადგმელი იმისათვის, რათა აი ეს პროცესები დაიწყოს და ერთობლივად განხორციელდეს. ეს ყველაფერი რატომღაც იგვიანებს, მაგრამ ნუ დასაძლევი პრობლემაა ვაღიარებ. რატომ ველოდებით ბექა თურქულ მხარეს, როცა ეს ძეგლები არსებობს საქართველოს ტერიტორიაზე და ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ ისინი შევინარჩუნოთ, იმიტომ რომ ქართველებისაა ხო რეალურად ხო ჩვენი საკუთრება, რომ თურქულ მხარეს ესე იგი მაგალითად სინაგოგის რეაბილიტაციაზე ველოდებოდეთ, თქვათ ისრაელიას გადაწყვეტს, ხო, ებრაელი ხალხი რას მოიფიქრებს? არა, არა, მათ შორის სინაგოგებთანაც დაკავშირებით ებრაულ თემს. კი, უნდა კითხოთ ახლა სინაგოგაზე და ამიტომ ანუ რატომ ველოდებით თურქულ მხარეს? ის რა არის, შეიძლება მე ახლა ბოლომდე გაცნობიერებული არ გავხდეთ ამ პროცესებში, მაგრამ ნუ ნაწილობრივ ამ პრობლემას საკითხის შემხებლობა ნამდვილად ჰქონდა ამ ქართულ თურქულ თანამშრომლობის პროგრამასთან. რიგი ვიზიტებისა იყო დაგეგმილი, მათ შორის ისიც რომ ჩვენ ადგილზე გავაცანეთ თურქულ დელეგაციას აეს ძეგლები და შევთავაზეთ თანაბარ პარიტეტზე თანამონაწილეობა ამ ძეგლების რეაბილიტაციაში, მაგრამ ნუ რა გიღა ეს პროგრამული ნაწილი იყო ამ ხელშეკრულებისა, ჩვენ სწორედ ამიტომ ალბათ განსაზღვრეთ ის, რომ ამ ძეგლებზე სამხრივად ჩართვა სახელმწიფოსი იქნებოდა, ნუ გარკვეულწილად რაღაცა პარიტეტის დარღვევა. არ ვიცი, შესაძლოა ეს საკმაოდ სუსტი არგუმენტია სამშვილოდ, მაგრამ ალბათ უკეთესად მოემზადებით სამომავლოდ იმისათვის, რომ ამ კუთხით ჩვენი ქმედებები ისევ იყოს უფრო მყარი და საფუძვლიანი. ქართული მხარე რომ ჩაერთოს, მარტო ამის მზაობა არსებობს? დავანებო თურქულ მხარეს თავი? არა, ცხადია, ცხადია. იმიტომ რომ ანუ 50-მდე მეჩეთია მთელს რეგიონში და 27 კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონეა. და ისინი სავალალო მდგომარეობაშია, ბევრი მათგანი არის რაღაც ნივთების შესანახი, უბრალოდ საწყობებად გამოყენებული ადგილობრივების მხრიდან. მე მესმის რომ თქვენ იყვით რომ ისევ ადგილობრივების ინტერესიც იკვეთება, თუმცა აბსოლუტურად ვიზიარებთ თქვენ პათოს, ჩვენი ქმედებებით საწაპირველი ამ ყველაფერთან თავშობადობაში უნდა იყოს და ჩვენი აქტივობები ამხრივ გასააქტიურებელია, მაგრამ ნუ რაღაცა რიგი ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზები ჯერჯერობით არსებობს, რომელსაც ალბათ უფრო საფუძვლიანად მოგახსენებ და საჯაროსაც გავხდით ამ ინფორმაციას. მე მაქვს წერან შემთხვევით არ ვიკითხე ებრაული სინაგოგის შესახებ, ასეთივე ებრაული სინაგოგა უძველესი, ნუ 1902 წელს გაშენებული, რომელიც არის მიტოვებული, წლების განმავლობაში კინო, საბილიარდო, კრივის დარბაზი იყო განთავსებული, ებრაულ თემს აღარ ეკუთვნის, ის არის კულტურული მემკვიდრეობის უძრავი ძეგლის სტატუსის მქონე და არის ჩამონგრევის პირას სახურავი აქვს გაფუჭებული, ანუ იატაკი აყრილი. საკუთრების პრობლემები რამდენად უკავშირდება იმას, რომ სტატუსი ეს ყველა ამ ყველაფერს არ ზღუდავს ებრაულ თემს, მე მგონი აქვს უფლება იმისა, რომ საკუთრებაზე უფლებაზე პრეტენზიას განაცხადონ. უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ სინაგოგების კუთხით საქართველოში მდგომარეობა გაცილებით უფრო კარგი არის და არაერთი მაგალითი გვაქვს იმისა, რომ აი ამ საკულტო ნაგებობებში ჩვენ
უმრავლეს შემთხვევაში თითქმის სრული სარესტავრაციო პროცესი უკვე ჩატარებული და დასრულებული გვაქვს. კონკრეტულად კი ამზებზე ჩვენი გეგმები მომავალ წელს უკავშირდება და განცხადებს, რომ მომავალ წელს ნამდვილად დაიწყება უკვე აი საპროექტო მოთამზადებელი წინა და რეაბილიტაციო და შემდგომ ეტაპზე უკვე სარეაბილიტაციო პროცესი. კონკრეტულად ამზებს, ხო, ერთი პრობლემაა, იმიტომ რომ ახალციხეში, რეჩანს რეგიონში რეალურად ებრაული თემი აღარ არის, მხოლოდ რამდენიმე ადამიანია შემორჩენილი, ისინი თავიანთი ძალები შეძლებენ ამ სამკინოს. რასაკვირველია, არათავისუფლებს იმას, რომ ძეგლზე არ უსმენთ. მიუხედავად იმისა, რომ ბრეული შესაძლოა არ არსებობდეს, ძეგლი ძეგლად ჩება და მისი ინტერესები არის გათვალისწინებელი, ასე რომ ამ კუთხით ნამდვილად არ მომიდუნებია ყურადღება და მომავალ წელს, როგორც უკვე გითხარი, ჩვენი ქმედებები აუცილებლად დაიწყეს განხორციელება. კარგი, დაველოდები თქვენს ქმედებებს. ახლა მინდა ცოტა ჯავახეთში გადავინაცვლოთ. ახალქალაქში მე-16 საუკუნის ციხის რეაბილიტაცია უნდა დაწყებულიყო. რა ხდება? ტერიტორიის გაწმენდის სამუშაოები უნდა დაწყებულიყო ამ კუთხით და დაიწყოს მუშაობა. წელს სწორედ ამ ახალქალაქის ციხესთან დაკავშირებით ჩვენ ნამდვილად გქონდა გეგმაში გათვალისწინებული მისი გაწმენდის სამუშაოები და ამავდროულად ნაწილობრივ საკონსერვაციო პროცესიც, მაგრამ მოხდა ისე, რომ სწორედ ამ პანდემიურმა 3-4 თვემ ჩვენი გეგმები რადიკალურად შეცვალა მის მიმართებაში. ჯერჯერობით განახორციელებები არ არის გამოკვეთილი ტენდერის საფუძველზე, ასე რომ ვადებში ჩვენ დაახლოებით 4-5 თვე ნამდვილად ჩამოვჭით ამას, მაგრამ გეგმებში ნამდვილად ის ახალქალაქის ციხე ეს გახდა სწორედ ჩვენი სააგენტოს ინიციატივა, რომ ამ მასე კომპლექსურ ძეგლზე რეაბილიტაცია წარმართულიყო, ასე რომ გეგმები არ იცვლება, უბრალოდ ვადებში არის შეწყვილებები მხოლოდ და მხოლოდ. კარგი, რახან ცოტა დრო გრჩება, მინდა რამდენიმე სიტყვით კითხო კორხისა და ტურცხის ტაძრების ამბავთან დაკავშირებითაც. ეს არის ტაძრები, რომელიც თვითნებურად დაშალა მოსახლეობა, თვითნებური სამუშაოები დაიწყო მოსახლეობა მაი ამ ტაძრებზე და სასამართლოებიც კი გაიმართა მაგალითად კორხის ამბავზე, უბრალოდ დადგინდა თუ არა ვინმეს დაანაშაულა, ვინ დაიწყო აი ამ ტაძრების დაშლა და შემდეგ ავიდა ნაწყობები და მოხდა საერთოდ. გარწმუნებთ, რომ აი ამ პროცესებს მე რამდენადაც ვიცი, მართავდნენ არა ის პირები, რომლებიც უშუალოდ ზედაპირულად იკვეთებოდნენ ინიციატორებად, დაახლოებით აი მოკლევის დონეზე, სამართლებრივი მოკლევის დონეზე ჩვენ რა ინფორმაცია გვაქვს, ეს გახდნენ აბსოლუტურად გარეშე პირები, რომლებიც ნებსი თუ უნებლიათ იყვნენ ჩართულები აი ამ თვითნებურ და არაკანონიერ ქმედებებში, მაგრამ ნუ როგორც ამავე მოკლევის საფუძველზე დადგინდა მათი როლი ინიციატივის დონეზე ნამდვილად არ იყო გამოვლენილი, აბსოლუტურად სხვა ძალები იყვნენ ჩართული, რომელზეც საუბრისგან მე ხა თავ შევიკავებ, მაგრამ გარწმუნებთ, რომ ეს პროცესები უკვე დაწყებულია პრინციპში უკვე მოგვარებული და გარწმუნებთ, რომ ამ ტიპის გამოვლინებებს კონკრეტულად ახალქალაქისა და ადიგენის რაიონში ჩვენ დიდი ალბათობით უკვე ვერ ვნახავთ და ეს პროცესები სამართლებრივ და კანონიერ ჩართულებში ნამდვილად მოექცევა. თუ ცხადია, რა გაძლევთ იმის საფუძველს, რომ ვთქვათ, რომ ახალქალაქში და ვთქვათ ადიგენის მუნიციპალიტეტში მსგავს პროცესებს არ ექნება ადგილი? გვაძლევს იმის საფუძველს ის, რომ ფაქტორები, რომელიც განსაზღვრავს და აი ამ ტიპის პროცესების პროვოცირებას, ეს ფაქტორები არის განეიტრალები. კი ბატონო, ადიგენი ახსენეთ, ადიგენშიც იყო ალბათ მსგავსი ფაქტი, თვითნებურად და ადიგენში ნაკლებად უფრო ახალქალაქში ნამდვილად. მე შეიძლება ადიგენი და როგორ გაიხსენებით, რახან ახსენეთ? ვერ გავიხსენებ, ეხლა უბრალოდ აი ტურცხის კორხისა და მესამე ფაქტიც იყო აი სულ ახლახან გამოვლენილი, გახსოვთ ალბათ, როდესაც მსგავსი ტიპის ქმედებები დაიწყეს, მაგრამ თავშივე შევაჩერეს პროცესები და ნუ აი სწორედ მაშინ გააქტიურდა ეს მოკლევის პროცესი, როდესაც უკვე გამოიკვეთა ის ზალა, რაღაცა ესეთი ფარულად მოქმედი, რომელიც IMPP-ის ინიციატივების მთავარი პროვოცირებელი.
ეს ფაქტორები ზოგადად რამდენი ხშირია ბექა თვითნებურად რაღაც ძეგლები თვითნებურად დაზიანების ფაქტორია, მაგრამ პრეცედენტები საკმაოდ არსებობს იმისა, რომ სამართლებრივი ისინი რა ქვია, ჯრილში გადავიყვანოთ ეს ყველაფერი. ძალზე არის ასიამოვნო, მათ შორის აი სულ ახლახან სწორედ თბილისში გამოვლინდა ასეთი ტიპის ქმედება და აქაც იგივე წელში მოგვიხდა ამ პროცესის გადატანა, მათ შორის სამართლებრივი მოკვლევის, ასე რომ ერთეული შემთხვევები, მაგრამ ძალზე მტკივნეული. კარგი, დავასრულოთ ჩვენი განაცემა. მე მინდოდა გეგმებზე მეკითხა, თუმცა კითხვები, რომლებიც დაგისვი, შენ თქვი რომ მომავალში მარტივად გეტყვით. წლიდან წლამდე ჩვენი სარეაბილიტაციო არქეოლოგიური კვლევისა და სხვა მიმართულებების ფრონტი წლიდან წლამდე იზრდება. ეს დინამიკა მომავალ წელსაც იქნება შენარჩუნებული და გარწმუნებ, რომ ერთ-ერთი მთავარი აქცენტი რამდენადაც თქვენი რეგიონი სამცხე-ჯავახეთისა და ახლავს უმდიდრესი რეგიონი და ყველაზე მდიდარი რეგიონი საქართველოში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებით იქნება გამორჩეულად დიდი. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. დაგელოდებით, ჩვენ დაველოდებით თქვენ საქმიანობას, ჩვენს მაყურებელთა და თქვენ შეგახსენებთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენელი ბექა ბარამიძე ყავდა დღეს გადაცემაში სტუმრად. დიდი მადლობა დაგემიჩნევებით. ახანდის.